ახლა კი გადავდივართ დებატების რეჟიმში. ბატონო ნუგზარ, გთხოვთ. ჩვენი მშიკო დემოკრატია. კონსტიტუციას და კანონიც მას სულ ახატია. მის ცხოველ ნაბიჯს ხარსაც უჭერს უზბეკეთი, ჯიბუტი. რადგანაც ის არის რეფორმებში ძალიან ჯიუტი. მხოლოდ შენს გიშოვნი დღემებს. მოგაგებინებ და გაგიბრავებ ჩვენ ყველა არჩევნებს. ამერიკაც ჩვენსკენ არის და ევროკავშირიც. ვეღარ გიშველით არჩევნების დღეს, გოგო რიშვილიც. ომისაო ონავარო და პრემიერ გირათა დიდ ჩვენი გული ახალო. დაგროვილი ქონება რომ არასოდეს დავკარგოთ. კაკ მინიმუმ დესიტიში დავამატოთ.